საუბარს გიგი უგულავასთან ვიწყებთ, ის ევროპულ საქართველოს წარმოადგენს. მოგესალმებით ბატონო გიგი, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ბატონო გიგი, მადლობა, მოწვევით. თქვენ ხშირად ამ პროცესს პირველივე დღიდან ადარებდით ჭირვეულის მორჯულებას, ასე ამბობდით. ჯერ გითხარით მოლოდინზე, აი სულ ცოტა ხნის წინ მოვისმინეთ ირაკლი კობახიძის არჩილ თალაკვაძის კომენტარები. კობახიძემ თქვა, რომ დღეს წითელ ლურჯ ყვითელ ხაზებზე არისაუბრებს. ეს არის პროტოკოლის ნაწილი, თუ მაინც იძლევა გარკვეული დასკვნების გაკეთების საშუალებას? შეცვლილი ტონი. Ეს ის იშვიათი შემთხვევა, როდესაც ბატონ კობახიძეს თავი თანხმები მოლაპარაკებების დროს და მოლაპარაკებების წინ არაეთიკურია სულ მცირე ფასილიტატორის და მედიატორის შეურაცხყოფა იქ რაღაც წითელი ხაზების გავლება, როდესაც შენ აი უკვალურად შედიხარ მოლაპარაკებაზე. ამიტომ წინასწარ მოდით ამაზე აღარ ვილაპარაკოთ. მე ზუსტად იმ პროპორციით ვიტყვი, რა პროპორციითაც ბატონმა არჩილ თალაკვაძემ თქვა. Და ვუპასუხებდი მხოლოდ მას და მეც მოლოდინებზე და პროგნოზებზე აღარ ვისაუბრებ. მე მინდა ბატონ არჩილს უთხრა, არ იქნება მედია გარეთ, არ იქნება ოპოზიცია შიგნით. წერტილი აქვს, ეს არ ნიშნავს, რომ მარტო მელიას და რურუას განთავისუფლება არის პარლამენტში შესვლის წინაპირობა. ეს არ და ვერ იქნება ესე, იმიტომ რომ ეს იქნებოდა მაშინ წახალისება იმ სიბინძურის, რასაც ჩვენ ყოველდღიურად ვაკვირდებით. დაიჭერს ივანიშვილი ერთ პოლიტიკურ ლიდერს და მერე დაიწყება ვაჭრობა. ასე იყო ჩემ შემთხვევაში, ასე იყო მანამდეც და ასე ვერ იქნება შემდეგში. აქედან გამომდინარე პოლიტპატიმრების განთავისუფლება მხოლოდ ვერ და არ იქნება წინაპირობა პარლამენტში ოპოზიციის შესვლის, იმიტომ რომ ისე ვიმეორებ, ეს მაშინ ნიშნავს წახალისებას, რომ ყოველ ჯერზე ივანიშვილა მოიტაცოს ადამიანი მაგიდიდან და მერე ამითი დაგიწყოს ვაჭრობა. ამას როგორც წესი მოლაპარაკებების დროს აკეთებს ხოლმე პუტინი და ამ თვალსაზრისითის ნამდვილად გავს ივანიშვილი, ნამდვილად გავს მის ესე თქვა სულიერ წინამძღვარს. აქედან გამომდინარე, მის მეც ვერ ვიტყვით. ის რაც მელიაზე თქვა ბატონმა თალაკვაძემ არის არაადეკვატური, იმიტომ რომ სწორედ ამაშია განსხვავება და სამართლებრივი ბოდვა არის, როდესაც პროკურატურა წინასწარი პატიმრობის მერე ისევ გირაოს იძახის. ესე იგი მათ უბრალოდ აქვთ არასამართლებრივი გამოსავალის ძებნის სურვილი, არამედ უნდათ რომ უბრალოდ ჩირკი მოცხონ ან რაღაცნაირად დააჩმორონ, დააჩაჩანაკონ და შეურაცხყოფა მიაყენონ ოპოზიციის ლიდერს, ანუ გატეხონ და ამისთვის ხმარობენ აი ამ გირაოს. ამიტომ ეს გირაო აღარ არის გირაო, ეს არის ჩვენთვის გავრილობის ხარკი და ამ გავრილობის ხარკის არ გადახდის გამო წავიდა ნიკა მელია. ბატონო, მოკლედ წითელი ხაზი არ უთქვამს არჩილ თალაკვაძეს, თუმცა როგორც ჩანს აქვს იმედი, რომ ამ მიმართულებით თქვა არაკორექტულად. ერთი წუთი. კი ბატონო, კი. როგორც თქვა არაკორექტულად, თქვა ძალიან ძალიან არასწორად და ძალიან ცუდად. და ამდენი ტაქტი უნდა ეყოს პარლამენტის თავმჯდომარეს, რომ როდესაც ის მოლაპარაკების ნაწილია, არ უნდა იკადროს და არ უნდა თქვას ისეთი რაღაცები, რაც მოლაპარაკებაზე ნეგატიურად აისახება. მისი ეს განცხადება ძალიან ნეგატიურად აისახება ეს მოლაპარაკების პროცესზე, იმიტომ რომ თუ მათი დამოკიდებულება ესეთია, რომ გადაიხადოს გირაო, ამგეს გირაო არა, ეს მაშინ გავრილობის ხარკია, რომელსაც არ იხდი და არ იხდის და არ გადაიხდის არც ნიკა მელია და არც არავი. არ იქნება მელია გარეთ, არ იქნება ოპოზიცია შიგნით. გასაგები ამ ფრაზით ოპოზიციის კაფე ოპოზიცია სხვა ლიდერებისგანაც. სწორედ ეს განწყობა მესმის. ხო, მინდა გადავიდე სხვა თემებზე. მესმის არჩილ თალაკვაძეს. კი ბატონო, მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, მან თქვა, რომ მე არ ამინდა ლაპარაკი წინასწარ, როცა მოლაპარაკებები იწყება. აი მაგიდაზე დევს ასევე ადამიანელი არჩევნების თემა, ოცნების მხარეს როგორც ჩანს იქნება გარკვეული არგუმენტები. გუშინ ნახეთ ჩვენ აქცენტები აი არა ის კვლევაზე, სადაც საუბარია, რომ გაყალბების მასშტაბმა შედეგზე არ მოახდინა გავლენა, როგორ ფიქრობთ, გართულებს თუ არა ოპოზიციისთვის ეს არგუმენტი ადამიანელ არჩევნებზე საუბარს? არა. და ერთ-ერთი დასკვნა, რომელიც 6 და 8 თვის მერე არის გაკეთებული, ვერაფერზე ვერ იმოქმედებს, იმიტომ რომ 8 თვის თავზე ჩვენ რიგარეში არჩევნებს ვითხოვთ პირველი და მთავარი იმის გამო, რომ არჩევნები გაყავდა და სხვათა შორის ყველაზე გულწრფელი ამ თვალსაზრისით იყო ქალბატონი დეგნანის ის ტრანსკრიპტი, რომელიც საერთოდ გამოაქვეყნა და არც თუ ისე სამწუხაროდ კარგად მეტყველებს და ქალბატონ დეგნანზე ეს და მის დამოკიდებულებაზე, მაგრამ კარგად ჩანდა, რომ რეალურად მათ მასშტაბი გაყალბების ძალიან კარგად იციან. ამიტომ
მე ვფიქრობ, რომ ეხლა ნებისმიერი იმის დამოწმება არის უბრალოდ ესე ვთქვათ საკუთარი პიარ სტრატეგიის გამყარების მცდელობა. Თქვენ სწორედ აღნიშნეთ, რომ ამ დოკუმენტში ყველა მხარე შეუძლია თავის სასიკეთო ამოიკითხოს, ამიტომ ეს არსებითად სურათს არ შეცვლის. Არჩევნები გაყალბდა და ამის გამო ვითხოვთ სწორედ რიგარეში არჩევნებს, მაგრამ ექვსი თვის თავზე სიტუაცია პოლიტიკური ისეთია, რომ ნორმალური არჩევნები რომც ჩატარებულიყო, ამ სიტუაციის განსამუხტად ისევ რიგარეში არჩევნები იქნებოდა. გაყალბების მასშტაბები იციან და მალავენ, ასე ხომ არ გამოვიდა, როცა დეგნანი და სკრიპტი ახსენეთ, რომ იციან მათ კარგად გაყალბების მასშტაბები. Ეხლა, როდესაც სასამართლომ თავზე დაგვახია ყველა საჩივარი, გაყალბების მასშტაბებზე საუბარი, იმ ძალიან მცირე პანდემიის გამო დამკვირვებელთა ჯგუფიდან, რომელიც ზოგი ერთ ძახის, ზოგი მეორეს, ჩემის აზრით ამ წუთას არ არის რელევანტურია, იმიტომ რომ თავი რაც უნდა ყოფილიყო, ეს უნდა გარჩეულიყო პირველ ერთი კვირის განმავლობაში და უნდა გარჩეულიყო შესაბამისად სასამართლოში, რომელმაც მთლიანად მთელი საჩივრები, NGO-ების იქნება თუ არასამთავრობოებს უკუაგდეს. ამიტომ ეხლა ამაზე საუბარი არაადეკვატურია და უადგილოა. Დღეს პოლიტიკური კრიზისი არის მწვავე ფაზაში და ამაზე თავიდან ბოლომდე პასუხისმგებლობა არის ხელისუფლებაზე, რომელმაც გადადგა ის ნაბიჯი, რამაც ქვეყნის რეპუტაცია არსებითად დააზიანა და ჩვენ ერთი 10-15 წლის უკან გადაგვაგდო. მე გულისხმობ იმ შტურმს, რომელთაც ვითომ გირაოს ამოსაღებად ნაციონალური მოძრაობის ოფისში მოაწყეს. ამიტომ და ასევე გულისხმობ იმასაც, რომ აი ამ კატასტროფულად მცდარი ნაბიჯის გამო, რომ არ ჩაედინა და რომ არ ჩათრეულიყო ამაში, გადადგა ის პრემიერ-მინისტრი, რომელზეც 2020-ის არჩევნები იყო აწყობილი. ანუ 2020-ის არჩევნების მთავარი ლოკომოტივი მოგეხსენებათ იყო ბატონი ღარიბაჩვილი. ამიტომ ამ პარლამენტის ლეგიტიმაციის პრობლემა არის ოპოზიციის მხრიდან, ანუ ოპოზიციური ამომრჩევლის მხრიდან, ისევე როგორც ქართული ოცნების ამომრჩევლის მხრიდანაც, იმიტომ რომ დღევანდელი შემადგენლობისთვის, მთავრობის და დღევანდელი ლიდერშიფისთვის ხმა არავის არ მიუცია. ხმა თუ ქართული ოცნებას ვინმე მიცა და რა თქმა უნდა მისცა ივანიშვილს, რომელიც ამომრჩევლისთვის დაკარგულია წავიდა, და ღარიბაშვილს, რომელიც ბატონი ერთ თემაზე მინდა მოვასწრო. კრიზისის სახეზეა და სირაქლემასავით ნუ შეხედავს ქართული ოცნება. მე მივეცალმები იმ გადადგმულ ნაბიჯებს და იმ კონსტრუქციულ ტონს, რომელიც მათ აირჩიეს, და მე იმედი მაქვს, რომ ეს კონსტრუქციული ტონი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ძალიან დროებითია, ყოველ შემთხვევაში იქამდე მაინც გაკაჩავს, რომ ხელშესახების შედეგი დავდოთ. სხვა მხრივ, წითელ ხაზებზე მოდით ნუ ვილაპარაკებთ და რა იმ დოზით, მე ჩვენ იმ დოზით საუბრობთ, რამ დოზით. ბატონო გიგაი, დასავლელი პარტნიორების რამდენიმე კომენტარზე მინდა კითხოთ. კი ბატონო, გავიგეთ თალკოძეზე იმდანაც კაფეა იყო, ერთ ფრაზაში იყო ჩატეული თქვენი პოზიცია და აღარ დაუბრუნდეთ ამ თემას. ი რამდენიმე კომენტარის განზოგადება შესაძლოა არ იყოს მთლად სწორი ობიექტურობისთვის, მაგრამ ტენდენცია არის გარკვეული განცხადებებში, როცა საუბრობენ კომპრომისს, რამ შეიძლება შეუქმნას პრობლემა, იქ ახსენებენ ბიძინა ივანიშვილსაც და მიხელ სააკაშვილსაც. იან კელის განცხადება იყო დღეს, რომ ძალაუფლების განპიროვნება ზოგადად არის პრობლემა და ორივე უნდა დისტანცირდეს ამ პროცესებისგან. მოკლედ, თქვენი ცნობილი სლოგანი რომ იყო წინ მუშტი უკანი დაყვი, დიპლომატიური შეფუთვით არის თითქოს იგივე ნათქვამი. აი ამ კრიზისის დროს რატომ ახსენებენ, როგორ ფიქრობთ, ივანიშვილთან ერთად სააკაშვილის გვარსაც? ვიოლა ფონ კრამონი, იან კელი, ვაშინგტონ პოსტის ედიტორიალშიც ეს აქცენტები იყო. მესმის, დიახ, მესმის. იცით რა არის, ხა ჩვენს კეთილმოსურნე ადამიანებს, ვისაც გულით უყვართ საქართველო და გულით უნდათ საქართველოს წარმატება, ბუნებრივია მათ თავისი წარმოდგენები აქვთ, როგორ უნდა გამოვიდეს ქვეყანა ჩიხიდან, და ლეგიტიმურად ბატონი იანკელი ამბობს, რომ ივანიშვილი და სააკაშვილი უნდა წავიდეს ქართული პოლიტიკიდან. მაგრამ იცით რა არის, საკითხის ესე დაყენება ბუნებრივია, ყველა შეუძლია, მაგრამ ამავე დროს ბუნებრივად ეს პიროვნებები, იგივე ივანიშვილი და სააკაშვილი, ლეგიტიმურადვე გეტყვიან, რომ ამას ამომრჩეველი წყვეტს და მე ვიდრე ამომრჩეველი მყავს, მე ჩემ ამომრჩეველთან ერთად ვცდილობ ჩემი ქვეყნისთვის უკეთესი მომავალი უზრუნველყო. ანუ პოლიტიკაში ადამიანების ყოფნას განსაზღვრავენ ამომრჩევლები და მხარდამჭერები, თუ ესეთი ბუნებრივი არსებობენ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ საერთოდ საკითხის ესე დაყენება, მოუწოდებ ივანიშვილს წავიდეს ან მოუწოდებ სააკაშვილს წავიდეს,
Şeyleba ketili zrahobit ikos nakarnakhevi, magram verbaluri tsneba, anu araphis montani ar ari, imitom rom araphis mont averaphers ver moitans, es qvelaperi. Chven mashin upro ghmat unda chavidet da tu chven realurat gvaatsukhebs is diskursi, rats bolo 8 tselitsadia, chamukhantulia ro, chamokalibebulia ro, aket Ivanishvilia da ikit Saakashvili, ranaerat unda gavaketot is, mashin svanaerat davaqenebdi me saakets. Modit mashin movzernot is modaloba, sadats politika ar ikneba am ori adamianis mzevali, magram am ori adamians ekneba sakartveloshi sulfasovani arsebobis da mat shoris tunat politikashi qopnis shesadzlebloba, ubrod politikuri sistema mat shebochavs, anu mat khelshi zalauplebis konsentratsia, didi zalauplebis konsentratsia ar moqteba. Martivad rotsan, manam sanam Saakashvili გაგდებულია, შეურაცხყოფილია, დამცირებულია, სისხლის ამანტლის დამნაჩავე და ტერორისტად არის გამოცხადებული და ყველა არჩევნების წინ მისი ცოლის ან ბიძის ჩანაწერები უნდა გამოამზეუროს ივანიშვილმა. Ბუნებრივია Saakashvili ფარხმას არ დაყრის და ისიც გააგრძელებს ბრძოლას. Შეიცვლება სიტუაცია, ერთო დავამთავრებ რა მნიშვნელოვანი საკითხია, რახაც კითხე დავამთავრე. Შეიცვლება სიტუაცია, წავა ივანიშვილი თავისი 5 მილიარდი თუ 3-ით, რომელიც დარჩაო ხა სამ სიძახიან, სულეთე დაждდება სიტყვაზე საფრანგეთიდან და ამ ქვეყანას სისხლს გაუშრობს. Და ამის შესაძლებლობები მატერიალურიც და ესე ვთქვა ინფრასტრუქტურა შესაბამისი სისხლის გაშრობის მას ექნება. İrakli Qaribashvili'is dghevandeli kommentari chanatserze da politikuri sul mashtabiani aministria romeli cheekheba imasats imasats da imas Irakli Qaribashvili'is chanatserze tkveni kommentari sadats saubari iqo matchoris imaze rom urekavnen mas 2011 tslis shemdeg ministrebi 2011 tsls da matchoris Tbilisis meri ai zalyan mokle damazets gvitkharit tkven siqavit nakhsanebi dghevandol kommentarshi sakmo sakomokvedo fond kartus prezidents esaubrebodit Sasot arkotili tkuili movismine Qaribashvilitan me arranaeri shekheba ar mkhonia vidre 2012 tslis dekembrande rotsa is gaxta shiso ministri da rodesats khelisuplebashi movidnen da gadabarebis protsesi midioda. Manamde Qaribashvilitan arranaeri shekheba aratu me ar mkhonia 2011 tslebshi verts ekneboda veravis imitom rom sakomunikatsio ertadeti arxi Kartustan da Ivanishvilitan urtiertobis iqo Kartus mashindeli prezidenti, Kartus grupis mashindeli prezidenti Giga Chbileli, romelits urtiertobda chemtan, qvela im shesadzlo teoriul sakitkhze tu praktikul tu pragmatul tu saqopatskhorebo sakitkhze, rats ki sheizleba am adamians dachiroboda. Amiton mas arserti ministri im momentshi ar daurekavda, aseve tqvilia is rom mashin beras vinme ebrzoda, imiton rom Arts Bera da Arts Ivanishvili 2011 წლებში არ ყოფილა ჩვენი პოლიტიკური ოპონენტი, მეტიც არანა და მაქსიმალურად ხელისუფლება გაურბოდით რაიმე ტიპის დაპირისპირებას ბიძინა ივანიშვილთან, იმიტომ რომ ჩულებული პრაგმატული არჩევანი იყო, ხა არავის არ ჭირდება მტრად მოკიდებული 5 მილიარდიანი ადამიანი. არ მქონდა ჩვენ 2008 წლის მერე მათთან ურთიერთობა, მაგრამ 2011 წლებში Qaribashvilis არც ერთი მინისტრი არ დაურეკავდა Arts Qaribashvili sapirispirot. Amis garantia shemizlia kitkhobs. Ubralot chovlebul sasots arkvetili tqvili iqo rats chven. Madlobt Gigi Ugulovas usmedit pirdapir eterchi Evropuli Sakartvelos lider